ექიმები ამბობენ, რომ უკვე აღარ იციან რა გააკეთონ, რა შეიძლება იყოს გამოსავალი. მედიკოსების ნაწილი კი ფსიქოლოგების დახმარებას ითხოვს. ისევ ლეღვის ნახარში და ისევ ქიმიური დამწვრობა თერმული დაზიანების ცენტრში ამჯერად ხანში შესული ქალი მიიყვანეს, რომელმაც ლეღვისგან მცენარეული ნივთიერებების ნაჟური შექმნას ხელზე გადაივლო, მზეზე დაწვა და ზუსტად წუთნახევარში უმძიმესი დამწვრობა მიიღო. აქტიური საინფორმაციო კამპანიისა და ექიმების კატეგორიული გაფრთხილების მიუხედავად, ლეღვის ნახარში დამწვართა რაოდენობა წინა წლებთან შედარებით გაზრდილია. მოქალაქეები ლეღვის ფოთლების ნახარშით გარუჯვაზე უარს მაინც არ ამბობენ. რეფერალური ჰოსპიტალის დამწვრობის ცენტრში წელს დაფიქსირდა მრავალი შემთხვევა ლეღვის ფოთლების ნახარშით პაციენტების დამწვრობის. დღეისათვისაც რჩება დამწვრობის ცენტრში პაციენტი, რომელმაც 5 დღის წინ მიიღო დამწვრობა ლეღვის ფოთლებით და აგრძელებს მკურნალობას ქირურგიულ განყოფილებაში. მდგომარეობა საშუალო სიმძიმის არის, უტარდება შესაბამისი მკურნალობა.